ტურნირი იყო ძალიან კარგი. ჩვენ გავიცანით ერთმანეთი, დავმეგობრდით. მივესალმებ იმას, რომ სტარტი აიღო ამ ტურნირის ჩატარებამ. დღევანდელ ფინანს რაც შეეხება, იყო დაძაბული. მადლობას ვეტყვი მოწინააღმდეგეს ასეთი კარგი თამაშისთვის. მნიშვნელოვანი და კარგია მსგავსი ტურნირების ჩატარება. ფეხბურთის ფედერაცია ყოველთვის გვერდში დაუდგება, მიესალმება. მე მინდა მადლობა უთხრა ორგანიზატორებს, რეგიონის გუბერნატორს. მნიშვნელოვანია ჯანსაღი წესის დამკვიდრება და რა თქმა უნდა ფეხბურთის პოპულარიზაცია რეგიონშიც და ქვეყანაში. დასრულდა ძალიან საინტერესო ტურნირი იმერეთში, სახელმწიფო რწმუნებულის თასზე. გამარჯვებული გამოვლინდა ბაღდადის მუნიციპალიტეტი. საერთო ჯამში ეს ბოლო თვენახევარი ძალიან საინტერესო და შთამბეჭდავი იყო იმ თვალსაზრისით, რომ აი რაღაც ეს 12 მუნიციპალიტეტის გუნდები ძალიან ერთობლივად, ერთიანად ჩართული იყო ყველა. ტურნირი გაგრძელდება შემდეგ წელსაც და ყოველ წელიწადს იქნება გარდამავალი თასი. ორი თვის განმავლობაში მიმდინარეობს ეს ტურნირი, რომელსაც საფუძველი ჩაუყარა სახელმწიფო წვნებულმა ბატონმაზვია ჩალამბერიძემ. გამოვიჩინეთ ინიციატივა სპორტის სასახლის ფაქტორით ვისარგებლეთ და გადავწყვიტეთ, რომ ტყიბულში გავგემართა ფინალურ მატჩი, რომელიც ძალიან საინტერესო ვითარებაში და მართლა სპორტულ შერკინებაში გადაიზარდა. საფუძველი ჩაეყარა კარგ ურთიერთობას იმერეთის მუნიციპალიტეტებს შორის.